პირველი ურთიერთობა ქონდა 54 წლის რო ვიყავი მაშინ. სტარა ეძევა და თან ქალიშვილი. ხო, სტარა ეძევა ეგ არის. ვინ იყო ის მამაკაცი, ვისაც გააყევიდა? ომში ტყვიაც მოხვედრია და დახვრეტასაც არაერთხელ გადაურჩა. უბრალოდ ფიზიკურად ისე მოხდა, რომ ხან ერთ ომში ვეგდე, ხან მეორე. შენ დაგჭრეს ხერხემალში. ორშაბათს, ჩემი სამზარეულოს წესების დასრულებისთანავე. დაგვაყენეს და დაგვიშვას ფეხებში. შენ რომ მომხარესიდე? არ ვარ მხედრიონე. მაკა ტოვებს არხს და ხურავს გადაცემას. ნუ რატომ წამოხვედი ამ არხიდან დევს აი ამ კონვერტში? ფარული კონვერტი, ია ფარულავასთან ერთად, რუსთავი 2-ის ეთერში.